შვილო, რეისი გაქვს და გავიწყდა. რას ამბობ, ქალო, რა რეისი მაქვს? არა, რეისი არა გაქვს. მაგრამ თუ რეისი არა გაქვს, არ იღვიძებ და აი მაგიტომაც მოგატყუე. კარგი რა, დედი, კარგი რა. იგეთ კარგ სიზმარსა ვხედამდი, იგეთვი გოგო მყვანი და გამოჭერილი, აი ანგელოზი სუფთა. არა, უშავ რა, კიდევ დეგესიზმრება. შენ მაგის მერც მაინც არაფერს არა ნახულობ და. ო, არა, მაიტება ვცადო ერთი. ადექი შვილო, გაიარ-გამაიარე, მაინცა სიარული ხო არ დაგავიწყდა, ჰა? დამაცაო, ფიქრობ ჯერა. მე, აი ეგრე გადმოგებნევა აზრები, არა? ადექი შვილო დილიდან მიდექ, მოდექი, იქნება მართლა აგიხდეს ის სიზმარი და ვიღაცა მართლაც გამოჩნდესა ჩვენ კარებზე რჩეული, ჰა? ადექი. მგონია მართლა მოგადგა კარზე და ღია, მობრძანდით. ჩემთან ბედრა უნდა. დამეტანი დიდი ბოდიშით პატივცემულო თითილოკაშვილები, მაგრამ ჩვენ თითილოკაშვილები არა ვართ, სხვაგვარისანი ვართ. ხო, იყოს სხვა რამე ლოკაშვილები, ლოკაშვილები კი არა და სხვაგვარი შვილები, მაგრამ მოკლედ ბატონ მიხოსთან მაქვს საქმე. ამიტომ დაგადექით დილიდან. ადექი შვილო, ადექი, აი სტუმარი მობრძანდა და შენი ნახვა უნდა, ადექი. მე რათ უნდა ავუდგე, ქალო, მიხოსთან აქვს ადამიანს საქმე. ან კიდე რა გაყვირებს, ყრუ კი არა ვარ. მიხოს გასაგონად ავყვირივარ, შვილო. დიდი ბოდიშით ქალბატონო იეთერი, მაგრამ მერინდება ახლა დილიდან რომ აგიტეხეთ ეს ფაცაფუცი, მაგრამ აუცილებელი საქმე მაქვს ბატონ მიხოსთან. მობრძანდით, მიგელ, გინეცვალე, ჩაის ხომ არ მიითმევთ? ნამეტანი კარგია ჩაი დილით, მაგრამ მერიდება რომ შეგაწუხოთ. კაცო, შენ რა ჩამოკალიბდი გაიგე? ჩაი გინდა თუ არ შეგვაწუხებ? არა, არ მინდა ახლა რომ შეგაწუხო, თორემ დილის ჩაი მისწრებაა, კაცო, ჩაი როგორ არ მინდა? რომელ ნორმალურ მეგრესა უნდა დილით ჩაი? მე ფერი ვერ გავიგე, მე შენ მიდიდელი დაადგი ჩაიდანი რა. ეხლავე მოგართმევთ შვილო, ეხლავე. ბოდიშით ქალბატონო იეთერი, მაგრამ მერიდება ახლა დილიდან რომ აგიტეხეთ მიხო. ფაცაფუცი, მაგრამ მიხო. მართლა მაგარი საქმე მაქვს. ადექი კაცო. გაიღვიძე. რა იყო ქალო, ამდენი რა გაიღვიძე, კაცო. რა? სტუმარია მისული იგე? რა დრო და ხაში მაქვს აქ. რა სტუმარია მოსული, რა მოგელის ხმა არის. მოგელია მოსული. ნორმალურ მეგრესა უნდა დილით ჩაი. მოგელი ხმა თუა იჯიმისა შენ აი მოგელი იქნება ლოგიკურად. მა ეხლა მაგი პაროდისტები მაკლია ეხლა. მიდი მიდი გაიხედე ერთი ნეტა რა უნდა. მე რა ვიცი რა უნდა კაცო. მესიჯი არ მოუწერია ჩემთვის და არაფერი. მოგწერია და გადაგაბამდით ერთმანეთსა. მიდი მიდი გაიხედე ერთი მიდი. ო, ვდგები, იგე ვდგები. სუფრა გაშალე და კაი-კაი რაღაცეები დაყარე მანდა თორე ხალხში იციან მაგათმა წამოძახი ეგ ჩუბილი ძაღალია ეგ არა. ო, ვდგები და შენც ადექი ეხლა მიხო. ეშმაკს არა ეზინა ხო იცი? ო. ეშმაკ თუ არა და მე ხომ მძინა მაგი დედავატირე. მიდი ჩემო ჩიტო გახედე და გააკეთე. ოი შეგენაცვალე თამთამაო. ვაგი დედავატირე ვაგი. გაღვიძებით რო იყო. ვითომ არ ესმის ეხლა იქა მაროსა, ჰა? ამდენი ხანის ძინავს. არ ესმის ვითომ აქ რო სტუმარი ხარს, ჰა? ბიჭო მოგე. ხო. მოეყე აბა ერთი წვნიკად რა საქმე გაქვს ეგეთი რომ უზმოზია აუცილებლად მოსაყოლი რა. რა მოვყვე კაცო? რასა კაცო? შენ არა თქვი რომ საქმე მაქვს. მერე მე ბატონ მიხოსთან მაქვს საქმე, ბატონ მიხოსთან. რა არის ეგეთი რომ ეხლა ჩვენთან არ მაიყოლება. გამოვა მერე მიხოც. ხო და დაველოდოთ ბატონ მიხოს და რომ გამოვა მერე ვიტყვი კაცო, ორჯერ რომ არ მომიწიოს მე მოყოლა ორჯერ. ო არა. მეგრელი და სიტყვა ძუმწი პირველად ვნახე. რა იყო ჩაგიტარე კახელებმა მასტერკლასი. კარგი ხა დეველოდოთ. გამოვა მარასიზამს. გამობრძანდა მერცხალიც. გამოგზავნა რაშიაო საქმეო ხო? დილა მშვიდობისა, მოგელი როგორ ახარ გენოცა? დილა მშვიდობის ქალბატონო მარო. მიხედე საუზმეს შვილო, მე დავიღალე. დიდი ბოდიშით ასე ადრე რომ შეგაწუხეთ, მაგრამ ბატონ მიხოს ხომ არ გაუღვიძია ჯერ? კი, გამოვა მალე, გვიცავს უკვე, კი, დავბრძანდით. აგე ჯერ პაპამისს დელაპარაკება და მეორე გამოვა, მაგრე იცის მაგან. ვისათიე? პაპამის. პაპამის? კაცო, პაპამისი, პაპა ის არ არის კაცო, ჩვენ რომ ბაბუას ვეძახით, ბაბუას. ხო, ეგ არის, ეგ არის. მერე ის დიდი ხის გარდაცვლილი არ არის? ბიჭო, მამისმინე, კი არის გარდაცვლილი, მაგრამ ჩვენთან ეგრეა ძმაო. აგე მიხო თავი პაპა იელაპარაკება, ეთერა მამაჩემ გოგია აი. პირდაპირ ხაზზე არიან გასულები იქა. შენ რო აი მათ უსმინო, სულ გამოგ. სიტყვები! ხო, თედო, მე შენ ვერავინ ვერ ნახე კაცო რომ ელაპარაკო იმ ქვეყნად. მოიდა თავიდან მამაწყვიტე რა, მე ძმაო ცოცხლებთანაც მეზარება ლაპარაკი რა. ესე იგი რა გამოდის კაცო, ესე იგი ბატონი მიხო მკვდრებსაც ელაპარაკება? თედო, თუ მკვდრებს ელაპარაკება, მე მაშინ კიდე მქონია მაგასთან საქმე. მეორე. და თქვენთანაც ქალბატონო ეთერი. არ შეიძლება რომ მიხოს ბაბუამ ან თქვენმა ცხონებულმა მეუღლემ ჩემი ცხონებული ბაბუა რომ მოიკითხოს კაცო, ოტელო მანია. უიმე, პაპა შენსა ოტელო ჰქვიოდა? კი. რა კარგი სახელია. მერე რათ არ დაგარქვეს ოტელო? რა ვიცი კაცო მე? რა ვიცი მე? მამაჩემს უთქვამს რომ ოტელო ძველმოდური სახელი არისო, ძველმოდურიო. და არ დავარქვათო მოგელი დავარქვათო მოგელიო. ხო, და დაგარქვეს მოგელი, ოტელო არ დაგარქვეს, დაგარქვეს მოგელი. ხო, რა იყო მერე? არაფერი რა უნდა იყო, წამო რა დავიბანოთ ხელპირი და გამოვა მიხოც, მაგრამ შენ გამოძადე მანამდე რაღაც. მართალი ხარ შენ. დავიბანოთ კაცო ხელები, მე სისუფთავე მიყვარს კაცო, სისუფთავე. აბა დაუბანელი ჭამა ვის გაუგია კაცო, მე ის კი არა რა ქვია იმას, რა ქვია იმას. ბინჯური. წამო, კარგი, წამო, რამდენი ლაპარაკი იცი რა. ერთი კითხვა მაქვს შენთან ჯიმა. რა გინდა? ხელსაქმეში როგორი ხარ შენ ხელსაქმეში? რა გატვირე ჩემი ხელსაქმეა ბიჭო, 6 ცოლი მყავ გაშვებული. უიმე, შენ საწაყვედი კაცო, შენ სხვა რაღაცეებს ფიქრობ. მე გეუნები ხილობა თუ იცი და მე ხელობა. შოფრობა ვიცი. ხის თაროების აწყობა, კედლის შეღებვა და ეგეთები არ იცი? არა ძმაო, მაგეებში მე ვერ გამოგადგები ძიაო. როცა გიწყო, ისევ თავიდან ასაწყობი გაგიხდი. ეგე რამე წაღება, წამოღება, წაყვანა, წამოყვანა თუ გინდა, იაფად ჩემი თავი შენ გენაცვალო. ო, ეგ კი ვიცი, მაგრამ მე პირველ ეტაპზე ეხლა ეს მჭირდება. კაცო, ხო? ბოლო გამაგებინე რა გინდა. რა მინდა და წამოდი ადგებოდა ბატონი მიხო და გეტყვი იქ. ვაიმე, მოკლედ ჰიჩკოკი არ აიძაბავს თავისი ფილმებით ხალხსა ეგრე როგორც შენ მე მძაბამ რა. მიდი შეიწყი პირზე წყალი და შემოვა. ისე მეგრელებსა მწარეები უყვართ შვილო და როგორ სულ გვავიწყდება? უიმე, იგე ციცაკები მანდარი და ჩაიყაროს კაცო, მე რა ვიცი მწარეებისა. და ეხლა ჩაიში იყრი არ? აი ისე მწარეებზე გამახსენდა შვილო. ციალა ნეტა რა საშუალება როგორ ექცევა ჩვენ შვილიშვილსა. არ უნდა წავიდეთ და არ უნდა ვნახოთ. ჩვენ რო დაგვინახავს გაინაზებ ხო? მე მაინც შევატყობ. ხო, ეგეც არ იყოს კაცო, ხო არ უნდა ვალაპარაკოთ მართლა ის ხალხი, რომ აი შვილი არ უნახიათო, გადავიდეთ, ავიღოთ ერთი ბამბანერკა და წავიდეთ. წავიდეთ. აი კაცები დავსვათ საჭმელად და მემრე. კარგი, წავიდეთ. იარაღი ხო არ წამოვიღო? ხო არ გაიგიჟდი რო. მაშინა ბადა გასული ბამბანერკა მაქვს და უყუროთ აი წყალებითა როგორ წავლენ იმ ქვეყნათა ბაკურა და ციალა. კარგი რა, ხო იცი რომ არ მიყვარს ეგეთი ხუმრობა. თაკიდენე სულ მგონია რომ არ ახუმრობ. რა ვიცი, აბა რა ვიცი. რა ხდება, არ გამოსულა ბატონი? რა ცადე ბიჭო კაც, შენ რა ცადე? თურმე წინაპრებს ელაპარაკება კაცო იქ კაცი. მაგრამ მე რა მაინტერესებს იცი? ისა აქეთ გადმოსული სააქაოს თუ ბატონი მიხო არ იქეთ გადასული, ა? აი, შენ ჭკვიანად იყავ თორე გამოიტყურებ მაროი რაღაცაა. იხუმროს, კაცო, იხუმროს. მე მიყვარს როცა ხუმრობენ. არა, ქალბატონო, მარო ეს მე მეგობრულად მიხუმრე ისე მეგობრულად. საბრძანდით მიირთვით, გადაიღეთ რამე. ისე კარგად გამოიყურება კაცო ყველაფერი რომ სულ ნუ ამდგარა მიხო თუ უნდა. არა მე ისე ვთქვი რომ არ შევაწუხოთ მეთქი ბატონი მიხო. იყოს ხო ჯერ არ ჯო. ეხლა რაღაც. რაც არ უნდა კითხო, გაიგე შენა პაპი და ეგრევე პასუხი არ გამცე იცოდე შენა, გაიგე? ცოტა ეგრე რა, ეხლა რა გული არ გამიხეთო. ჯუ, მე როგორც მახსოვს, შენ ამბობდი რომაო მყოლიაო მეგრელი ძმაკაციო. ეგრე იყო. ფრონტზე ერთად ვიყავითო, ისაო, ბერლინში ერთად ჩაველითო. ო, ეგრე მახსოვს, თუ ეხლა არ ამღალატობს ასაკის ამბავი აქ, გაიგე შენა. ხო და მემრე აღარ მინახავს ვიქ დარჩაო. ეხლა აქედან გამოიტანოთ დასკვნა რომ აი ეგენი საერთოდ რომ მიდიან იქ არ რჩებიან. ხო ეგრეა? ეგრე გამოდის. ეხლა მე კაცო რაღაცა უცნაურობითა მეც ამყავ ერთი მეგრელი ძმაკაცი ვენაცვანე მაგასა. არა, კარგი კაცია, კაი გულის პატრონია, განა ცუდია, ეხლა ორ დღეში ასწავ რაღაცოი. ჩემს იდესა ქორწინით ვინ ცეკვა. ხო და ეხლა მე მაინც არ მგონია ეხლა მოსული რო არის რაღაც საქმე მაქვს, აგე ჩხავის აქა. რამე ჩათრახობა არა ექონდეს გულში. არა, ეხლა მთლად ეგრე ვერ ვიტყვი, გაიგე შენა. შეიძლება საერთოდ ეგეთი საქმე აქვს, რომ ჩათრახობა არაფერ შუაში არ არის და ტყუილა ვიძახი ამას. ბიზნესის ამბავი შეიძლება იყვე. ეხლა ეს ბიზნესი მე ფეხებზე მკიდია საერთოდ, გაიგე, მაგრამ აბა რითვინ არის მაშინ მოსული? მართალი ხარ ხო? რას ავმარჩივლობ, გავიდე და ვკითხო. კარგად ვარ მეც არა, დაგიჯერებ პაპი. კარგად ვარ. დედა ბიჭო, რას ჯინავს ამ კაცს ამისთან, აჰა? მიდი ბიჭო, დახედე თუ კაცი ხარ იქ ხომ არ დარჩა იქ ბაბუამისთან იმ ქვეყანას, მიდი. ჯვარი წერია ბიჭო, რეებსა ელაპარაკობ კაცო. მიხო! მიხო! ემია შენი რა გაყვირებს ერთი ვერ გავიგე. რა დამაფექი ამდენ ლაუთენია, ჰა? გაიცა ერთი რა. დაფეთებულისა შენ არაფერი არ გეტყობა. ჩემი იკითხე რომ შამა მივარ და დილა უთენია ლოგინში. დედამოა, რა მოგელავ, როგორია საქმე, როგორ ხარ, ჰა? ამდენ ლაუთენია რა დაგვაცხინე თავზე. მე მალე მაგვარი აგაწუხეს, ჰა. საიდან იცი რომ მევალეები მეცებენ? არა კაც, რა შუაშია მევალეები, სად მოყავს მე მევალეები? აი მაგ ტიმილზე გეტყობა ვის აყავ მევალე და ვის არა. მიდი მოიყეცი რა ხდება და რა შია საქმე გისმენო. რა მინდა იცით? ო ბაბა. ერთი პატარა ბიზნესი იდეა მაქვს და მინდა გაგიზიაროთ. მიდი აბა. მე არ ვიცი ახლა თქვენ აქ რამდენად დაკვირვებულები ხართ ამ სოფელში, მაგრამ მარტო ერთი მაღაზიაა კაცო. ერთი მაღაზია და ისიც მოტიზაურასი. კი ბატონო. კი ბატონო. ხო, ვერ. არა ბიჭო. მართლა ჟმოტია ეგა, ხო იცი? ნისიათ კი არ იძლევა არაფერს. მარტო ჟმოტი რომ იყოს, რაღა უჭირს მიხოს ვენაცვალე. ესე იგი ამ რამოდენიმე დღის წინ. ხო. შპროტი ვიყიდე კაცო, შპროტი. მე? ხო და ისე ცუდად გამხადა რომ ახლა სამთექი უნიტაზი და. ნუ თუ მაგ მითხარი, ო ეს და ხო და სანამდე უნდა იბოგინოს ამ მონოპოლისტმა ჟმოტიზაურიმ. ამიტომ გადავწყვიტე თედას ვენაცვალე პატარა მარკეტი გავხსნა, პატარა. საუკეთესო პროდუქტებით და მაღალი ხარისხის მომსახურეობით კაცო. მიხო, მე მგონი კარგი იდეაა, რა სიტყვი შენ, ჰა? კარგი იდეა არის, მაგრამ მე რას მომიყვედი აქ, ჰა? აი ამ სოფელში ვერაფერი ვერ გახსნი, ეხლა მაგიტა რომ უმიზნებ შენა რაღაცას. დიდი აგე ნივას მოქცე მოღოთ, კოლა შენ უნდა გამაგდო მაქედან. არა ბატონო მიხო, როგორ გეკადრებათ? მე მაგას აქ როგორ ვიკადრებ კაცო? აი შენ ბატონო მიხო, მე ადგილი შეჩეული მაქვს. სად? სადადაც სოფლის ცენტრში. ხო და თავიდან მჭირდება თქვენი პატარა დახმარება, რომ რემონტი გავაკეთო. დედა, დამანებეთ თავი ეხლა, დამანებეთ. კარგი, ხო, კარგი ეხლა, ხო გაჩერდი, ხო, ცოტა ხანი ვეღარ გეწევი. მე რა ხედავ, დაიცა, ხო, დაიცა, აბა გაჩერდი ცოტა. მაშა, აი იმ ძაღლებსა და მოყვრებსა. აი ეგეთი ნამცხრით უნდა დახვდე. თითქოს აი მკვახე ხურმა მეჭამოს. აი ეგეთი პირი მაქვს. დაიცა და თუ არ მოხდო და მესამე ნაჭერს რაღაც იღებდი. ეთო რო არ მოწამლულიყო. ის ბაკურა კიდე როგორ იჯდა? აი თითქოსა მევალეები მივადექით სახლშია. მოიწყინა ქალებში, კაცო, ეგ თუ არა ქეიფობს, ისე ხო იცი რომ ვერ ერთობა და. უჟმური, უჟმური ეგა. აი მე ხო შემყურესა მე უჟმური რო გამიკვირდება. კარგი რა დედა, მთავარია რომ ეთო ბედნიერი არის და ზედმეტ არავის გააბედნიებს. ვინმე ერთი გაუბედონ და მერე მე ვიცი რასაც ისა. რა იცი რო არ უბედავენ? ძმაო, მე რემონტისა რა ჩემ ქვეყები ვიცი ეხლა. მე რა, დიდი შემოვალ, მე მრედე გეყმარები როცა გახსნი და რაღაცები ვიყიდი რა. ყველი იქნება, ძნელი იქნება რა. ხო, აბა რავი, აბა მე ჩამოვალ ხოლმე მერე და ვიყიდი მეც რაღაცები. აბა მეტი რა გითხრა? არა კაცო, მე მაგას როგორ გაპატრებ თქვენ? რა გინდა? მე თქვენგან რჩევები მაინტერესებს, რჩევები. რისა? ვისა და ვინ ავიყვანო სამსახურში, ვინ პატიოსანია, ვინ უზრდელი, ვინ წესიერი, ვინ კოხტა და ვინ ლამაზი. ასე რომ ვთქვათ, ბიზნეს კონსულტანტებად ვჭირდებით მე თქვენ, ბიზნეს კონსულტანტებად, აბა? რას ტყვი? ჩემი თავი გენაცვალო, ძმა, ვერი აქ არა ვარ. ჩემი თავიც გენაცვალო რა, ეგ თეთო აქ არ არის. ვაი, თქვენ გენაცვალეთ კაცებო. ისეთ მაღაზიას გახსნი, მიხოს ვენაცვალე ისეთ მაღაზიას, რომ გურჯაანიდანაც კი ჩამოვლენ. ოე, რა გურჯაანიდან ეგენი არ მამაჩვიო აქა თორე შენი მაღაზია სუფეღებზე დავიკიდე, იქნება დაუბრაყუნოლი ვარ. არა, მიხოს ვენაცვალე ეს სიტყვის მასალად ვთქვი. ხო და ეგრე. ეგრეო. ე არა თანაგედენა ფული ჩადებას თუ არა ხო თავს გვაგიხლე რაც გინდა ეს გააკეთე მე. არა, მიხოს ვენაცვალე მაგას როგორ გაკეთებ? ფული იმდენი მაქვს კაცო, რომ დავაწყო კენგურუ ვერ გადახდება ისეთ კენგურუ. კენგურუ რომელი? ხო, კენგურუ როა ის რო ხტება ასე დიდზე. ის ვერ გადახტება ნამდვილად. ო, დიდზე. რო დაწვა, შენ რა გამოგი? აა, ჩამოდანი რო არ? ო, მაიცა მაგდენი ფული გაგიჯობე. მე მაღაზია რა ჩემი გინდა იცი კიდე გავიდა ბატონო მიხო? ჰა, მიდი მერე გამოიშაქრე. ერთი გამყიდველი ქალი უნდა ამარჩევინოთ. ლამაზი. აა. კოხტა. აა. მშვენიერი. აა. აი, ეკონომისტი. აა. მაინდომა. კასტინგი დაგვჭირდება ჩვენ მაგისთვის კასტინგი. ე კაი საქმეა. ეგ აქ შეიძლება გავაკეთო. კი. ო, სანამ ეხლა ჩემი მარო და დედამისი მოვლენ. ხო. აი ეხლა თქვენ ამიდი ქალები მაიყვანეთ, გაიგე და მე კიდე ეგ მივაწობ სახლსა. ჩემი თავი გენაცვალო. კეთილი და პატიოსანი. არა ეგრე. წავიდეთ ეხლა. მე გაჩვენებთ სად მინდა მაღაზიის გახსნა, ადგილს გაჩვენებთ ადგილს. და აგიხსნით არ ყველაფერს სად რომ და როგორ მინდა. ნუ მიდი, ო, ნახე რა. ის ვეტყვი და კასტინგს დავანიშნებ მაგას კასტინგს. ო, ეგრე. ჰა? წავიდეთ, ხა, აბა. წავიდეთ. წავიდეთ, კაცო. კაფეტები უნდა შემოვიტანო, კაფეტები. ბავშვებს უყვართ კაფეტები და ნაყინი, ნაყინიც უნდა მოვიტანო და ღვინო კახური. კახელებს უყვარს კახური ღვინო. თედო, ეს დახრი იყოს ესე თუ ავწიო ცოტა სიმაღლეზე კიდე. ბიჭო, ეს უნდა მარგო გენაცვალე გამყიდველსა რა. გამყიდველს. მაგრამ კაცო, თუ დაბალია დატოვე ეგრე და თუ მაღალია კიდე ცოტა აუწი და ეგ არის. კარგი, და თაროები ესე დავყიდო, ხო? თაროები მაგრე ჯობია, ხო? სასწორი ხო სწორად მიდგას. აქ დავტოვებ მე მგონი ჯობია. დატოვე, მთავარია შენებურად წონაში არ მაიტყუო. არა ბიჭო, რას ლაპარაკ? აქ მინდა მაგიდები გავშალო. რა მაგიდები კაცო? კაფე უნდა გავაკეთო აქ პატარა კაფე. რა ამბობ ბიჭო, მოკლას მზია, აი რო კაფე გააკეთო შენ. არა ბიჭო, მე მაგის კონკურენტი კაფე კი არ მექნება აქ. აქ მარტო ხინკალი და სოსისი მექნება, სოსისი. ო, ხინკალი და სოსისი კარგი არის, კარგია. ხო, და სახელი რა უნდა დაარქვა? სახელზე რა ვიფიქრე, იცი? ხო. აი, კაცი რომ მიდის კაცთან სტუმრად, მასპინძელი რას ეუბნება პირველ სიტყვას? გამარჯობა. გაგიმარჯოს. ამის მერე? ამის მერე უნდა მიიპატიჟო, აბა რა უნდა ქნა ო, მეც მან დავასწორე. ხო და მაგას ჩემო თედო მეგრულად რა ქვია იცი? რა? მოზოჯი. ხო და მოზოჯი უნდა დავარქვა მაღაზია კაფეს. ჰა? მოზოჯი. რას ამბობ ბიჭო, ეგ ის არ დაარქვა კაცო. ეგა კახურად ძალიან უხეშად და ჟღერს გენაცვალე. აი ეგ მოჭოსაც არ უსმენს ხალხი, რამე სხვა მაიფიქრე რა. მართალი ხარ შენ? აბა რა გავაკეთო? რა უნდა გააკეთო და მოზოჯი ერქვას, ხო, კახურად როგორც აჟღერს იგრე. მაგალითად შამო. შამო? მარა. შამო. ხო. მაღაზია კაფე. შამო. გადასარევია. მშვენიერია მომეწონა ნამდვილად. შენ იქნები აქაურობის ნათლია თედოს ვენაცვალე. კაცი რომ მიდის სად მიდიხარ შამოსიო ბიჭო შამოსიო ერთის შამოში. შამო მომეწონა კი. აი დაკახე. ეხლავე წავედი მე უკან. აი მე დაიცა კალო სად უკან არ გადამრიო. ვინმე მოულოდნელად უნდა დავადგე შვილო თავზე და შეიძლება ეხლა ჩემი შვილიშვილი უზით იქა და ფეთსა და ქედს არჩევინებენ ერთმანეთში. ეგ დამპლები ეგ. იცი რო ნუ იგონებათ სისულელეებს. ეთო შენი შვილიშვილია და ზედმეტ არავის გააბედინებს. რა იცი შვილო, შეიძლება ჩვენ არ გვეუბნება, არ ინერვიულონო, ჰა? წავედი მეთქი. კარგი, ტყუილად იხეთქავ გულსა დედა. მთავარია რომ ქმარს უყვარს. დედამთილი თავს ევლება, მამამთილი ხმას არ იღებს და ეხლა მეტი რაღა ეხლა? რათ არ იღებს შვილო ხმასა, ჰა? მაშა ორი ტკბილი სიტყვა ენანება რძლისთვინა, არ იცის როგორ უნდა თქვას ეხლა რა ქნეს მაგენეთ? არა, მე წავედი ეხლა, წავედი. შენ თუ გინდა წადი უკანა. მე, ვაიმე. წადი შენა მე წავედი. ბატონო გია, გამოვა რამე? გამოვა, გამოვა. ხო შე გაიხარე. კიდე რამე და იცი ერთი კარგი ხელოსანი უნდა მომაძებნინოთ. მეტლახკაფელის დაგება რომ იცოდეს, თაროების გაკეთება და კედლების შეღებვა. ო, მაგასა კარგი ხელოსანი სჭირდება. კი, ნამდვილად. ბიჭო, შენ ლეტნად ხო არა ხარ? ეხლა ეგ არ გითხრა ამან, რაც? შენ გაჩუმდი. ერთი მეგულება, ლაყე გუჯა. მართლა მაგარია. ლაყე თუა მაგარი როგორ იქნება კაცო? ლაყე ქალებშია, წითლდება ხოლმე. ხელობა იცის. ბიჭო, ლაყე გუჯამ სად იცის იმდენი, რამდენი შენ იცი, კაცო? და შენ რომ მიეხმარო რა, არ გეკადრება? კარგი, ვიკადრებ. კიდე რამე და იცი რომ გთხოვოთ, ერთი კარგი გამყიდველი ქალი უნდა მარჩევინოთ. ისეთი ლამაზი და კარგი ეკონომისტი იყოს, რომ მყიდველი რომ მოვა, პროდუქტის ვადებს კი არ უნდა უყუროს. გამყიდველს დააკვირდეს სულ თვალებში, გამყიდველს. დააწამლავს აი ეს ხალხსა რა, გული მიგრძნობს. არა კაცო, რას ლაპარაკობ? ყავს ეგეთები. შენ ის მითხარი, სად მოიდნენ? მიხოით არ მოიდნენ ერთ საათში. ნამდვილად. კარგი, წავედი მე. რო ნერვიულობ ეხლა ეგრე კაცო, მიდი რამე მაიტანე, წყალი იქნება, რაღაცა იქნება, ამ დრო ეგრე უდევთ ხოლმე. ლიმონადი, ლიმონადი. აი, ლიმონადი არა ისა კიდე, მიდი, მიდი, ჰა. ამ კიდე რა შავი ეხლა. ეს ნერვიულობ. შიში უკვე წაყო, შენ რამე მინერალური უნდა ამ დროსა, რო ამამიტანე აღროლებული წნილი, ვინ მივიღო აქ, ჰა? საიდან მოგიტანო ეხლა მინერალური კაცო? დაჯე, დაჯე, რა, მიდი დაუძახი, ჰა. იაო, გამოუშვი აბა. დამზადი ხარ ბატონი? რა, ბიჭო, ეხლა შენ თუ ყველა ეგრე დახვდი, ოთხი დღე მოუნდები აქ. ერთი წუთით. ნუ აი. კი. დაფიქრება ეს საჭირო. ჰა, რა ფიქრობ? ჩვენ აქ სამსახურებრივი მოვალეობის დროს მონარჩოების შემოწმებას ვაკეთებთ, მოდ. აბა, ქალბატონი, აბა მიპასუხეთ თუ შეიძლება. მაღაზიაში შემოვიდა მომხმარებელი და მან იყიდა 3 ლარის და 70 თეთრის პროდუქტი. 70-ისა. დიახ, 70-ის. და მოგაწოდა 10 ლარიანი. თქვენ რამდენი უნდა დაუბრუნოთ ქურდა მას? ხუდაც ეკუთვნის. აიდე. ეს დამაქცეს მე ნამდვილად. ცეტო, პირიქით. ქურდა თუ არავის არ მისცა, აგაშენებს ისა. ხო, მიცადე კაცო. ქალბატონო, თუ შეიძლება თქვენ გარეთ დაგველოდეთ, ბოდიშს მოგიხდით. სხვებსაც შევამოწმებთ, სხვებსაც. დიდი მადლობა. დიდი მადლობელი რომ მობრძანდით. რა ყველა ო, არა, არა, ნუ მიდი ჰა, დაუძახი რა ეს. შემდეგი. მე ყველა მშვენიერი რაღაცა დელია. კი. გამარჯობათ. კი, გაგიმარჯოს რა. მე მაღაზიაში მუშაობის გამოცდილება თუ გაქვთ თქვენ, ქალბატონი? კი. აბა აიდი გითხარით და გვაჩვენეთ რა შეგიძლიათ. მადონა! რა იყო ეს? მადონა მეთქი! კი. მაიონეზის კოდი მითხარი რა! აბა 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 რა გინდა ჯო რა მაიონეზის კოდი მაითხოვა ქალმა რა იყო? რა მაიონეზი ჩემმა მონარემ ყველაფრის კოდი უნდა იცოდეს ზეპირად. თან ჩვენ კიდე აქ კოდები არ გვექნება მაღაზიაში. მოკლედ მოგწონს თუ არ მოგწონს? არა. ქალბატონო, დიდი ბოდიშის მოხვადითა, მოწიწებითა, თუ შეიძლება რომ მიბრძანდეთ და თონეთან დეგველოდოთ. იყავით? კარგად იყავ, შვილო. არა, ვაიმე? ეს ნაღდად არ გამოგადგება. არა, კაცო. რა ეხლა ეგეთი ქალი მაღაზიაში მია. მიდი რა, შენ კიდევ. რა გვაუშვებდე? ჰა! შეიძლება მithო. პაჟალისტა. მიხო გენაცალე. სიამოვნებაა. ერთი შეკითხვა მექნება თქვენთან. აი ახლა დავუშვათ რომ ეგ მაღაზია იწვის რა. რას ამბობ მიხო? შენ ჯვარი მეწეროს? დავუშვათ და მეთქი შენ შენ ვერ რომ დაიფარე ეგ ხუთი რასაკითხებ კაცო. აი ვითომ რა. აი პირველ რიგში რას გადაარჩენით თქვენა? პროდუქტი რომელიც მალე დნება და მალე ფუჭდება. აი დედა, რა თქვა? ბატონო? მალე დება და მალე ფუჭდება თქვა. როგორი სწრაფი გოგონა რა. მაგრამ ერთი ვიშტი თქვენა. არ არის სწორი პასუხი. გირაგით არა. ხო. ხო. პირველი მისივე მეურნეობა გადაარჩინა ბიჭო. მიხარ ქასიგებში ბატონო მიხო. შენ გენაცვალე. მე არა მიყვანო შენ შომეცალო. არა არა. გენაცვალეთ ქალბატონო. მობრძანდით თქვენ თუ შეიძლება გარეთ დაგველოდეთ და აუცილებლად დაგიყავშირდებით. აი აქეთ მობრძანდით, მოდი გენაცვალეთ. ბიჭო, თედო! თედო! ხო, მოდი შენ შომეცალო, სად გაყიდი და კაცო? რავი არ დაიკარგო იმეთქი. რა უნდა დაიკარგო, შენ ჩუყოლოტო მაიმუნ, შენ გაფუჭებული ვარ. აი დედა მოვა. ბიჭო. მე ახლა მჭირდება კონსულტაცია. ხო და კომისია გავა სათათბირო ოთახში. მოილაპარაკებს და თქვენ აქ ბრძანდებოდეთ თუ შეიძლება. ბიჭო, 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 ეს არა ეს ბოლო რატო ეგეთი იყო ბიჭო რა? დედა მოვა, მაშა ბიჭო, მაშა. გადასარევი კაცო, გადასარევი. სად ნახავ ესე და კაი გოგოა? ბიჭო, არ ვიცი მოკლედ რა რა. რასა ბიჭო, როგორ ხო რა რა იყო ანუ რა ეშინია კაცო. დამიჯერე ძმაო. მარტო ეგემა გოგოი გულით ვინ ივლის მთელი სოფელი შამოში. სადა? ხო, შამო დავარქვით ბიჭო ამ მაღაზია კაფე. ხო. შამო არა ეგ რავი რაც გინდა ერქვა, აი მაგარი კია, ნაღდი, ნაღდი. კაია კი. ხო. მე თუ დამიჯერებ ძმაო, ეგე ის ბოლო არის ყველაზე მაგარი ვარიანტი. შენ ეკონომიკა? რა რა ეკონომიკა? საიდან შეატყე რომ ახლა ის ეკონომიკა შეაძლიერია? ბიჭო, ბიჭო, გამაგიჯე, ბიჭო, ვერ ახედავ რამოდენა აი ისინი პერსპექტივები აქ მაგიდე დავატირე რა. ვიფიქროთ. რა ვიფიქროთ, მაგრამ ფიქრი რაღაც ბიჭო, ბიჭო. ეს ვინ არის? და აქ რა უნდა? ეტყობა, თედოე ახალი ცოლია. იცით, სამუშაოზე მოვედი. ეხლა არ ვიცი რომ სანივრე უნდა დავბაროო? არ ვიცი ჯერ დეტალები. ბიჭო, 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 შენ გენაცვალე გექი ხო, შენ ბიჭო, ბიჭო, ბიჭო. მოვხვედით უკვე კაცო. ჩვენ კასტინგი გვაქვს აქ მოწყობილი. ხო, ეხლა განა ის არის რაც ჩვენ საერთოდ არა, განა ნეტა ეგრე იყო, მაგრამ ის არ არის შენ რასაც აი ფიქრობ. თქვენ.